Daugarkovs absolūtas vakis parks tavis sazogadojumu funkcijas nenola ise šemcirda da šemcirda vakis parks teritorija da mizani tu survili tu ragatsa imedi ari ro khalkhi gamovqits da simita politikosebis didi imedi chven araba khalkhis aktivobit da ხალხის ჩართულობით შეიძლება მე მგონია რომ შეიძლება რაღაცა ჩვენ ბავშვებისთვის აღარ დარჩა სათამაშო ადგილი. აღარ დარჩა ადგილი საჩვენო წაფი და დაიშვენო. მოხდებულებისთვის აღარ დარჩა ადგილი და ესე თუ გაგძელდება ცოტა ხანი ჩვენთვისაც ადგილი არ დარჩა. აი მაგიტომ არა. დენი ადამიანი ბოლო აქციაზე მე არ მენახე არსად. უკვე ტაქსიმამდე ბევრი არ გვიკლია და ტაქსიც მიიღებენ ესენი. დღევანდელი სევდია უბრალოდ ეს უკიფარ განცხადებასთან დაკავშირებით ვამბობ, იმიტომ რომ ეს ერთპიროვნულად რომ მე მერი ვარ და მე ამას მინდა და ვაკეთებ, ერთპიროვნულად უხსნი და აძლევ ნებას საკურო შენებლობის ნებართვას, ესე არ ხდება ქვეყნებში. ამას საბედნიეროდ მიხვდა ხალხი. ჩვენ გადავინაცვლებთ აქედან ვაკის პარკთან და გაუთავებლად ცოცხალი ჯაჭვი დავიცავთ ამას. ჩვენ ვამბობთ ესე არა, ყოველად აბსურდულ გადაწყვეტილებას და ქმედებებს ასაცქვია ვაკის შუა გულაბის პარკში. სასტუმროს 9 სართულიანი სასტუმროა. ფაქტობრივად 9 სართულიანი და 8 სართულიანი ქვემოთ არის, კიდე მასობრივი სართულია მოდება იმას მშენებლობას. იმედი გვაქვს რომ ნელ-ნელა გაიზრდება რაოდენობა ხალხის ვინც პროტესტს გამოთქვამს. ოღონდ აი ისა გვეშინია რომ შეიძლება ეს ნელ-ნელა ისე ნელა იყოს ამასობაში ააშენონ ეს სასტუმროს და კიდე უარესიც გააკეთოს. მე მგონი დროზე უნდა გამოვხილდეს საზოგადოება. მე მგონი რაც შეიძლება სწრაფად უნდა მიმოქმედოთ, გავაგებინოთ ხელისუფლებას, რომ ესე ცხოვრება აღარ შეიძლება და ის რაც იყო წარსულში ის უნდა დასრულდეს. რისთვის ავირჩიეთ ეს ქართული ოცნება? რო იგივე გაგზავნ და ეს შეიძლება იყოს რომ გიგულავა ამ შემთხვევაში მიიღო თვითნებული გადაწყვეტილება, რომელიც ეწინააღმდეგება კანონის მოთხოვნებს, ეწინააღმდეგება საზოგადოების ქალაქის ინტერესებს და ჩვენ მოვითხოვთ ამ გადაწყვეტილების გაუქმებას, ეს სასამართლოში გასაჩივრდება, მაგრამ სანამ სასამართლო საქმეს განიხილავს, ჩვენ შეიძლება დავდგეთ ფაქტის წინაშე, დასტურა აშენდეს მაგას. ამიტომ მოვითხოვთ მერიისგან რომ შეაჩეროს და უკონტროლოს შენებლობა, მაგრამ სრულიად ცხადია რომ სამართლებრივი საფუძვლები ამ შენებლობას არ აქვს. ვაკის პარკი სათვის არ არის განსაკუთრებული ასე ვთქვათ შემთხვევები, რომელთაგან არსებობს კავშირი. ანუ კავშირი გამომდინარეობს იქიდან, რომ ეს ყველაფერი არის ერთი პოლიტიკის შედეგი, რასაც ქვია რესურსების მაქსიმალური ათვისება, ანუ ეს მომენტალური მოგებისთვის ანადგურებენ გარემოს რა მომენტალურად და ამით შეიძლება ხეირობს საკუთრივ ინვესტორი რეალურად და არა ხალხი საბოლოო ჯამში.